თუ არქიტექტურა გიყვარს, მაშინ აუცილებლად უნდა იცოდე, ვინ არის ტომას ჰეზერვიკი. ის არის ბრიტანელი დიზაინერი და არქიტექტორი, რომლის სტუდია Heatherwick Studio ცნობილია უნიკალური სკულპტურული პროექტებით. და ახლა წარმოგიდგეთ მათ პირველ პროექტს ტაილანდში. ეს არის ჰატაი, მრავალფუნქციანი კომპლექსი ბანგკოკში. ამ პროექტის განსაკუთრებული დეტალი კი მისი ფორმა. ის შთაგონებულია ტრადიციული ტაილანდური ფარნებით, რაც შენობის ზედაპირს ტექსტურას ძენს და სილუეტს არბილებს. ეს დიზაინი ეწინააღმდეგება ქალაქში არსებულ ერთფეროვან ფასადებს და ცდილობს ქალაქს დაუბრუნოს დეტალი, გრძნობა და ისტორია. პროექტი ორი ახალი სასტუმროსგან შედგება და ყველაზე მთავარი ისაა, რომ ჰეზერვიკმა აქცენტი საზოგადოებრივ სივრცეზე გააკეთა. ის აღადგენს ძველ არხს, შექმნის ღია ბაზარს და საბავშვო ბაღს. ამ ყველაფერმა კი ისეთი შეგრძნება უნდა შექმნას, თითქოს შენობა ცოცხალია. როგორც ტომასი ამბობს, ეს პროექტი თანამედროვე ერთფეროვან შენობებს დაუპირისპირდება და ტრადიციულ ტაილანდურ ხელოვნებას გაერთიანებს მშენებლობის ახალ მეთოდებთან. ჰატაის გახსნა 20-28 წელსაა დაგეგმილი. როგორც ყოველთვის, ჰეზერვიკმა შექმნა პროექტი, რომელიც არქიტექტურული ჟესტიცაა და ურბანული ინტერვენციაც. მოგწონთ პროექტი? სხვა რომელ არქიტექტურზე ისურვებდით კიდევ ინფორმაციის მოსმენას? დაწერეთ კომენტარებში.